მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ვიწყებთ ტელეკომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა გრძელდება ისევ გადაცემათა ციკლი მასწავლებლის სქემის შესახებ. კონკრეტულად წინა გადაცემაზე ჩვენ გვქონდა ასეთი თემა მასწავლებელთა სქემა და ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში მასწავლებელთა პროფესიული განვითარების 2017-2019 წლების ეფექტიანობის აუდიტი და ჩვენ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი დოკუმენტი ვერ მოვასწარეთ თავიდან ბოლომდე განხილვა შემაჯამებელ ასე ვთქვათ მიმოხილვაში დასკვნებში არ არის ყველაფერი ასახული ისე კი ძალიან კრიტიკული მასალებია თვითონ ამ აუდიტის ანგარიში ჩადებული თვითონ ანგარიში ხოლო დასკვნებში არ არის ეს მძაფრად და კრიტიკულად ასახული ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ეს ანგარიში განვიხილოთ. ჩვენ გავჩერდით იქ რომ წერენ რომ 70%-ია და უფრო მაღალი შედეგები სასერტიფიკაციო გამოცდებზე ასე ვთქვათ ევროპულ თუ სხვა საერთაშორისო სარბიელზე. მე კი ასეთი პასუხი მაქვს ჩვენთან 30%-იაო წერენ. ანის 30% როგორ იღებს ხალხი? სად რომელ ქვეყანაში ხდება ის რომ საერთოდ არ იბეჭდებოდეს სასერტიფიკაციო გამოცდის კრებულები წინასწარ წლებით ადრე ყველგან ჩვენს ქვეყანაში და ასევე სხვა ქვეყნებში რომელიც არის სადაც სასერტიფიკაციო გამოცდები რეგულირებადი პროფესიები სადაც ტარდება ეს სასერტიფიკაციო გამოცდები ექიმებთან დაბეჭდილია ტესტები აქ მასწავლებლებისთვის რატომ არ არის აქ ჩვენ ქვეყანაშიც დაბეჭდილია იურისტებისათვის დაბეჭდილია ტესტები მხოლოდ მასწავლებლებისათვის არ არის და რატომ არ არის ეს ვისი ბრალია მე მიმართავ ჩვენ კოლეგებს თქვენი ბრალია პატივცემულო მასწავლებლო გაჩუმებულები ხართ და არაფერს არ ითხოვთ წლების განმავლობაში თუ კი სასერტიფიკაციო გამოცდებზე და ექიმებს აქვთ ლიცენზიის მოსაპოვებელი გამოცდა იქ თუ არის დაბეჭდილი ეს ტესტები თუ იურისტებისთვის არის დაბეჭდილი როგორ მასწავლებლებმა რა დააშავეს და ყველა ქვეყანაში წლებით ადრე იბეჭდება ასე რომ აუდიტის მიუთითებ რომ ის 30% საზღვარგარეთ 70%-საც ვერ მიაღწევდნენ აი ასეთი უხარისხო ტესტები და თან არაცნობილი ტესტები რომ მიქონდეთ და ერთი ის ვიკითხოთ იქ როგორი უნივერსიტეტებია გინდა ამერიკაში გინდა ევროპაში და როგორი პროგრამებია ან როგორი სკოლებია და განათლების რა ხარისხია და თქვენ როგორ აბიტურიენტებს ვიხდებიან სტუდენტები წერა-კითხვა არ იციან და ტექნიკურ საგნებში ხო არაფერი არ იციან გინდა ბიოლოგიურზე ჩააბაროს ბავშვმა ელემენტარული ბიოლოგია არ იცის ქიმიაზე წყლის ფორმულა არ იცის და იმის რა ქვია გოგირჯავის ფიზიკაში და ყველგან ესე დააკნინეთ თქვენ ყველაფერი და იმისგან რა სპეციალისტები უნდა მივიღოთ და მინიმუმ 1 წელი ემზადება სასერტიფიკაციო გამოცდებისათვის და როგორც ვთქვით წინასწარ არის ცნობილი ეს ტესტები ეს 1 წელი როცა ამთავრებს და პროფესიაში როცა შედის ხოლო თუ ისე უნდა შესვლა და სტუდენტი არ არის და პირველი დამწყები წელი არ არის შეიძლება 9-10 წელი იმეც ადინოს და მერე გავიდეს ტესტებზე ასე ვთქვათ გამოცდებზე შემდეგ აქ არის ერთი ასეთი საინტერესო რამ რომელსაც წლების განმავლობაში ვამბობდით ესე იგი ბარიერი არ არისო განსაზღვრულიო, ესე იგი ამაზე და რაც ბუნდოვანს ხდის მასწავლებლების შეფასების არსებულ მექანიზმს. აღნიშნული შეიცავს ისეთ რისკებს, როგორიცაა სხვადასხვა წელს გამოცდაზე გასული მასწავლებლების არათანაბორ პირობებში ჩაყენება, ან და არარელევანტური მინიმალური ბარიერის დაწესება. ესე იგი, სხვადასხვა დროს ეს სქემები რომ იცვლებოდა, იმაზეა საუბარი, ჩაწერილია აქ, რომ სხვადასხვა პირობებში, სხვადასხვა წლებში, სხვადასხვა სქემების ცვლილებების დროს მასწავლებლები იდგნენ არათანაბარ
პირობებში და ზუსტად ჩვენ მაგას ვამბობთ მაგას ვიძახით უკვე ვინც ამ სქემას ვაკრიტიკებთ რამდენი წელია რომ ეს არის ზოგადი განათლების კანონზე და საერთოდ კანონმდებლობის დარღვევა და თუ გნებავთ კონსტიტუციის დარღვევაცაა ეს ადამიანების არათანაბარ პირობებში ჩაყენება და სქემის შეცვლის ძირითადი საფუძველი სწორედ ეს არათანაბარ პირობებში ჩაყენებული მასწავლებლებია და არათანაბარი პირობები ერთნაირ პირობებში უნდა იყოს ყველა ეს საერთოდ ძირითადი კონსტიტუციური მოთხოვნაა განათლების მიღების დროს თუ ასე შემდეგ და ამიტომ ვამბობთ რომ სქემა უნდა გაუქმდეს რა თქმა უნდა ხელფასები არა რომ ეშინიათ რომ აშინებენ მასწავლებლებს სქემა თუ გაუქმდება რამდენი სქემა გააუქმა ქართულმა ოცნებამ 4 ეს არის მე-4 და ამასაც აუქმებენ და რეგულირების წესი უნდა შემოიღონ რა ხელფასები გაგიუქმდათ არა რა თქმა უნდა და აქ არის ასეთი საინტერესო ჩანაწერი ამ აუდიტის ანგარიში აღსანიშნავია ისიც რომ წლიდან წლამდე უარესდება მასწავლებლების როგორც საგნობრივ ასევე პროფესიულ გამოცდაში დაფიქსირებული შედეგები, თუმცა დაწესებული ზღვრისა და არსებული მექანიზმების პირობებში იმატებს იმ მასწავლებლების რიცხვი, რომლებმაც შემდეგ კარიერულ საფეხურზე გადაინაცვლებენ. და მე მაქვს აქ ასეთი კითხვები, რის მიღწევას ცდილობთ ამ სქემით, ვეკითხები ხელისუფლებას და კონკრეტულად განათლების და მეცნიერების სამინისტრომ. იქნებ ხელოვნურად მართავთ აღნიშნულ პროცესებს, ჩვენ კარგად ვნახეთ პენსიონერი, პროფესიონალი, მაგისტრი მასწავლებლები გაუშვით ადგილების გამოსყიდვით, ამას ქვია ადგილების გამოსყიდვა და მოიყვანეთ, მიეცით, ესე იგი, თანხა და კანონსაწინააღმდეგოდ გააკეთეთ ეს ყველაფერი და შემოიყვანეთ არაკვალიფიციური, არასპეციალისტი ადამიანები მასწავლებლებად. ერთთვიანი გადამზადების შემდეგ, ამის შემდეგ რაზე საუბრობთ საერთოდ, მაგრამ ამ აუდიტის, სახელმწიფო აუდიტის გამკვირვებია. ესე იგი, ისეთ დარღვევებს, უამრავ დარღვევებს, ძალიან მნიშვნელოვან დარღვევებს, აი თუ გინდეს არათანაბრობა და კიდევ უფრო მძიმე დარღვევებს, ძალიან ადვილად უვლიან გვერდს და აქედან შემიძლია დავასკვნა, რომ ეს არ არის კვალიფიციური დასკვნა. მე არ ვამბობ, რომ კვალიფიკაცია არ ეყოთ მეთქი, შეიძლება არც უმაგისობა, მაგრამ უფრო მეტი დიდი ალბათობა იმისა, რომ გამიზნულა დაუარეს გვერდი ამ ყველაფერს და შეარბილეს. აქ არის კიდევ ასეთი ჩანაწერი 2017-2018 წლების მონაცემების მიხედვით ქვეყნის მასშტაბით უფროსი მასწავლებელი გახდა პრაქტიკოსი მასწავლებლების მხოლოდ 16%, ხოლო 2019-2020 სასწავლო წელს 40%. აი ამ პროცენტებით რისი თქმა უნდა არაეფექტურია სქემა, ამის თქმა გიდათ, ხო? და მე და გააუქმეთ არაეფექტურმა სქემამ რატო უნდა იმუშაოს. ეხლა კიდევ აღნიშნოთ ასეთი ძალიან მთლიან ციტატას ვერ წავიკითხავ, მაგრამ საინტერესოა ასეთი მაგალითად დამატებით აქტივობებში შედის ისეთი აქტივობები ფასილიტატორობა ან მასწავლებლის შეფასების ჯგუფის წევრობა, რომელიც ერთგვარ წინააღმდეგობაში მოდის მასწავლებლის დაბალ კვალიფიკაციასთან. ამას ჩვენ, როდესაც გამოვიდა ამ ჯერ კიდევ სქემის პროექტი, რომელიც უკვე გაუქმებულია, ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ რამდენიმე წლის წინ ვამბობდით, რომ ეს არ იმუშავებს ასეთი ფორმით ფასილიტატორობა და ასეთი ფორმით შეფასების ჯგუფის წევრობა და ახლა უნდა წერდეს ამას აუდიტი და თან ასეთი შებრირებული ფორმებით. ეს ხომ გამიზნული კეთდებოდა არაგონივრული უხარისხო მუშაობისათვის სახელმწიფოზე ზიანის მიყენებისათვის და სად არის ხელმძღვანელი მუშაკების პასუხისმგებლობა, როდესაც ასეთ უხარისხო დოკუმენტებს აკეთებდნენ და ასეთ დიდ კორუფციულ ხვრელებს აკანონებდნენ. და აქ კიდევ მოყვანილია ასეთი რამ. ასე ვთქვათ, ამონარის წავიკითხავ ციტატიდან. საგნების კოორდინაცია ან კოლეგებისათვის მრჩევლის როლი ეს ხდება ევროპაში, 17 ქვეყანაა დასახელებული, რასაც ხშირად ფასილიტატორების ფუნქცია მოიცავს, აუცილებელი წინაპირობა აღნიშნული მიმართულებით შესაბამისი ტრენინგების გავლა. ესე იგი ამბობენ, რომ ფასილიტატორებიო და კომისიის წევრებიო აუდიტის ანგარიში ამბობს იმას, რომ იყვნენ ისეთი ხალხიო, რომელსაც არ ყოფნიდათო კომპეტენციებიო ფასილიტატორული და ზედამხედველური დავალებების, შესრულების, კრედიტგულების დასაგროვებლად ევალებათ ისეთ მასწავლებლებსაც, რომლებმაც თავად ვერ შეძლეს მაღალი კომპეტენციის დადასტურება გამოცდის გზით.
ეს რომ ასე იქნებოდა ჩვენ წლების წინ ვწერდით და ვამბობდით და ესენი ახლა წერენ რა ვიცი 9 წლის შემდეგ. შემდეგ აქ არის ასეთი ჩანაწერი. მესამე მეთოდის თანახმადო პრაქტიკოს მასწავლებლებს, რომელთაც მინიჭებული აქვთ დოქტორის წოდება ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი, შეუძლიათ გახდნენ უფროსი მასწავლებლები. სხვა დანარჩენი აქტივობების განხორციელების გარეშე ასეთმა მასწავლებლებმა 2017-19 წლებში ქვეყნის მასშტაბით შეადგინა საშუალოდ 9.1%. ეს საერთოდ არის სასაცილო სატირალი რომ არ იყოს და ეს არის ამ სქემის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და კანონსაწინააღმდეგო მომენტი უმაღლესი განათლების კანონი ცნობს და ასევე ზოგადი განათლების კანონი ცნობს განათლების ხარისხებს, აკადემიურ ხარისხებს, ხო, სხვადასხვა დონის აკადემიური ხარისხებია. და ესე იგი დოქტორი არის უმაღლესი აკადემიური ხარისხი. და დოქტორს რატომ ენიჭება უფროსი მასწავლებლის სტატუსი? რატომ უფრო მაღალი სტატუსი არ ენიჭება? და იმიტომ რომ მასწავლებლის სტატუსები შეუსაბამოა განათლების აკადემიური ხარისხების. და ეხლა ისმის თავარი კითხვა, რატომ არ ღვევთ უმაღლესი განათლების კანონის მოთხოვნებს? რატომ არ ღვევთ? მე არ ვიცი ამ კითხვაზე პასუხი არ მაქვს, ქვეყანას პატრონი არ ყავს, იუსტიციის სამინისტრო არ არსებობს, თორე ასეთი სქემა როგორ უნდა დაამტკიცოს, აქ არის. აი ამიტომ არ უნდა იყოს ხელისუფლებაში ერთი გუნდი. ამიტომ უნდა იყოს კოალიციური მთავრობა და სხვადასხვა პოლიტიკური ძალები. როდესაც ასეთი უპასუხისმგებლო და არაკეთილსინდისიერი ხალხით კომპლექტება ხელისუფლება. ამიტომ უნდა იყოს კონტროლი და ხალხის მხრიდანაც უნდა იყოს კონტროლი და კონკრეტულად პროფესიული წრიდან და ეს მასწავლებლები რატომ ხართ ხალხნო ყველაფერზე გაჩერებული დამნაშავეებივით? რატომ არ შეიტანა არც ერთმა დოქტორმა? რატომ არ შეიტანა სასამართლოში და რატომ არ მოითხოვა რომ უმაღლესი განათლების კანონი თუმე მენიჭება უმაღლესი აკადემიური ხარისხი რატომ ენიჭება ყველაზე დაბალი უფროსი მასწავლებლის სტატუსი დოქტორს? ეს ხო არის ორ კანონს შორის აბსურდი. ეს ხო არის დაცინიან ყველას ესენი ამ სქემის ავტორები. ერთი კორუმპირებული სქემაა და მეტი არაფერი. თავიანთი ჯიბის სასარგებლო სქემებს წერენ. და პრემიერ-მინისტრის კანტორა და არის ისა ნოტარიუსი. და ვიღაცებს უთქვამთ კიდე რომ რატო წერსო მე სულ რამდენიმე გადაცემაზე გამოვიტანე გახარიას გვარი, გახარიას სქემა მივმართებ ამჟამინდელ პრემიერ-მინისტრს გააუქმებ ბოლო სქემა არის გახარიას სქემა. და ზოგი ამბობს რაღაც პოლიტიკური არანაირი პოლიტიკური დაინტერესება არ მაქვს მე და არავის არ ვებძე პოლიტიკურად. გახარია მოაწერა იმ სქემაზე ხელი. ღარიბაშვილის გვარი რომ იყოს იმ სქემაზე, მაშინ ღარიბაშვილის გვარს გამოვიტანდი. ამას ვინც წერს ამას და ვინც ამბობს, ხომ და ნახოთ ხალხნო დოკუმენტი, ნახეთ მთავრობის დადგენილება 390 დადგენილება. და ნახავთ იქ 2020 წლის 26 ივნისი. გიორგი გახარია იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი და მოაწერა ხელი. აი ამ გამანადგურებელ სქემაზე. რომლისაც 10,000-ობით მასწავლებელი გაუშვეს და კიდევ უნდა გაუშვან. და ეს კაცი კიდე პარტიას ქმნის. და დარბაზებს ავსებს. ეხლა აქ წერენ, კვლევა უნდა გაუზიაროს კოლეგებს. და უნდა დაინერგოსო. კვლევაზე წერენ, რომ კვლევებიო, აი ნახეთ 3175 კვლევა იყო და აქედან 2017-19 წლებშიო და არ არის დანერგვის მექანიზმი. და ეს კვლევები არ ინერგება. როდის ვამბობდით ჩვენ? ან რა საჭიროა რომ კვლევები წეროს მასწავლებელმა ამ დონის და თუ დაწერა და დააწერიდეთ, მაშინ რატომ არ არის დანერგვის მექანიზმები? შემდეგი საკითხი არის, ხო, აი აქ
გარე დაკვირვებაზე ნახეთ რას წერენ. გარე დაკვირვების მექანიზმი ვერ უზრუნველყოფს სწავლების პროცესის სრულყოფილ შეფასებას. ვინაიდან ამ დროს ხდება წინასწარ დაგეგმილი საგაკვეთილო პროცესის მხოლოდ ფრაგმენტული ნაწილის გაანალიზება. და ჩვენ როდის ვამბობდით ამ გარე დაკვირვებაზე? როგორ შეიძლება ერთი ან ორი გაკვეთილით შეაფასო მასწავლებელი და გადაუწყვიტო ბედი იმ მასწავლებელს? და იმ სტატუსი რაღაც მიაბა ან არ მიაბა და იმ სტატუსების მერე ხელფასი. და როდის ვამბობდით ჩვენ ამას? მასწავლებელთა უწყვეტი პროფესიული განვითარების მექანიზმების ნაკლოვანებები. შემდეგ წერენ ევროპულ გამოცდილებაზე და ძალიან საინტერესოა. ესე იგი, სავალდებულო ღონისძიებები მასწავლებლებისათვის დადგენილია გადამზადებისათვის გამოყოფილი მინიმალური საათები, დღეები ან კრედიტკულები. ზოგადი პროფესიული მოვალეობები რეგულაციის მიხედვით მასწავლებელს ევალება განვითარება, თუმცა არ არის განსაზღვრული საჭირო საათების რაოდენობა, ნებაყოფლობითი ღონისძიებები პროფესიულ განვითარებაში მონაწილეობა ნებაყოფლობითია. არის ასეთი, რომ ნებაყოფლობითია. ეხლა მე რა მინდა მივმართო ჩემ კოლეგებს. ხახნო, ამ დასკვნაში თითქოს წინასწარ არიან, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებულები, რაც უჭირს სამინისტროს და რაც უჭირს ამ ცენტრს, ზუსტად იმ საკითხებს ამართლებს ეს სახელმწიფო აუდიტის ანგარიში. ცდილობს რომ გაამართლოს. ესე იგი, არის ასეთი მიმდინარეობაც, რომ ნებაყოფლობითია. გახსოვთ მე რომ ვამბობ, ტრენინგები არ არის საჭირო ყოველ წელს, არ არის 2 წელიწადში, არის ქვეყნები, სადაც 3 წლიანია ციკლი, 4 წლიანი, 5 წლიანი, 6 წლიანი, 7 წლიანი. აი ბატონო, აქ აქვს თვითონ ამ აუდიტის ანგარიში სხვა მონაცემებს მე არ მოვიყვან, აი ნახოთ, მაგალითად, ბულგარეთი 3 წელიწადში 48 საათი. შემდეგ ეს არის ლატვია 3 წელში. შემდეგ პორტუგალია 4 წელიწადში ერთხელ. ტრენინგომანია, რუმინეთი 5 წელიწადში ერთხელ. სლოვენია 3 წელი და აი მე რასაც ვამბობ, უნგრეთი 7 წელი. და მთელ რიგ ქვეყნებში არის ნებაყოფლობითი. 9 ქვეყნისათვის არის აუცილებელი, 14 ქვეყანაში პროფესიული მოვალეობა, ესე იგი, მასწავლებლის დადგენილია გამოყოფილი მინიმალური საათები, დღეები და კრედიტკულები, მინიმალური. ხოლო 7 ქვეყანაში ნებაყოფლობითია. ანუ არ არის. უნდა გაივლის, უნდა არ გაივლის. და ჩვენ რა ფული ბევრი გვაქვს? ყოველ წელიწადს რომ არის ეს ტრენინგომანია? ეხლა აქ არის კიდევ ასეთი საკითხი, ვერაული გვერდს. მასწავლებელი მაღალი აქტივობით ვერ ასრულებენ სქემით განსაზღვრულ როგორც სავალდებულო, ასევე დამატებით სამუშაოების 40%. კერძოდ ისეთი აქტივობების, როგორიცაა მაგალითად ზოგადი განათლების სფეროში შინაარსობრივ კონცეპტუალური დოკუმენტების შექმნაში მონაწილეობა. რა საჭიროა ხალხო? რა საჭიროა? ეს უნდა იყო განათლების ექსპერტი. სპეციალური კიდევ განათლებით, თავისი, ასე ვთქვათ, სამუშაო გამოცდილებით. რა საჭიროა ეს მასწავლებელს მოეთხოვებოდეს რიგით მასწავლებელს? შემდეგ, კონსულტაციები სტუდენტებისათვის, წამყვანებს და მენტორებს თხოვენ. გრიფ მინიჭებული სასკოლო სახელმძღვანელოების შექმნა 2017-19 წლებში მოქმედი როგორც უფროსი, ასევე წამყვანი მასწავლებლების საშუალოდ მხოლოდ 3%-ს აქვს შესრულებული. ჯერ ერთი, ახლა დავიწყებ მე ამ აზრის კრიტიკას. ჩვენ ვამბობდით თავიდანვე ვამბობდით, არაერთი გადაცემა მიუძღვენი, რომ აქტივობები იყო ბევრი, არაგონივრულად დროში დაგეგმილი და ამას ვერავინ ვერ შეასრულებდა. ამის გამო თქვა მე ჯეჯელავას არ მოეწონა არც ეს აქტივობები და ბატიაშვილმა ამის გამო თქვა, რომ მოსწავლე-მასწავლებელი დააშორეს ერთმანეთსო. და ის ზოგადი განათლების, ასე თქვა, დოკუმენტების შემუშავებაში მონაწილეობა ეს შეიძლება ერთეული მასწავლებლებმა შეძლონეს და როგორ
შეიძლება რაც შეეხება გრიფირებულ სახელმძღვანელებზე მუშაობა და თან ამ სქემაში ჩართვა. როგორ შეიძლება ადამიანმა იმუშაოს სახელმძღვანელოებზე და თქვენს არაგონივრულ ქაოსურ სქემაში ჩაერთოს, გამოეკიდოს ამ სქემას, წეროს რაღაცა არასაჭირო ქაღალდები და დრო სად არის? 24 საათია. შემდეგ აქ ამბობენ კიდევ უნდა მივაქციო ყურადღება ასეთ ჩანაწერს 2017-18 წლების მონაცემების მიხედვით პრაქტიკოსი მასწავლებლების შემთხვევაში ისეთი აქტივობები როგორიცაა მაგალითად წლის განმავლობაში საკლუბო და წრეების სამუშაოების წარმართვა საშუალოდ მხოლოდ 3%-ს აქვს შესრულებელი ესე იგი და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ ხალხნო სკოლების უმეტესობას თანხები არ აქვს და ხელფასზე კლუბი წრე უფასოდ იმუშაოს მასწავლებელმა? თუ პრაქტიკოსებს 1000-ობით ლარს აძლევთ. 200, 150 და 100 ლარი აქვს და ზოგ 300 ლარამდე აქვს ხელფასი. გააჩნია რა საათებია. და ხელფასზე დანამატებს ვინ მიცემს? შემდეგ კიდევ აქ უნდა გავაგრძელო ესე იგი სასწავლო პროცესში ინფორმაციულ და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს 2017 წელს შესაბამისი სტატუსის მქონე მასზე მხოლოდ 2.2% იყენებს. მოიცათ, როგორი საკლასო ოთახები გაქვთ თქვენ? საკლასო ოთახებს თავი დავანებოთ. ბავშვები რა პირობებში ყავთ? უმეტესი სკოლები ისეთ სიტუაციაშია, შენობები, რომ ბოსელი უკეთეს ან საღორები უკეთესი აქვს ხალხს. და რომელშიც დავუშვათ ნორმალური შენობა, იქ რა ყველა ოთახში, ყველა საკლასო ოთახში რა გაქვთ? კაბინეტ ლაბორატორიები დაანგრიეთ და რა გაქვთ? კომპიუტერები და ასე ვთქვათ ისინი გაქვთ ეკრანებით ჩამოკიდებული? რამდენი ბავშვი ვერ ერთვება გაცდენების უმეტესობა უამრავი გაცდენებია, იმიტომ რომ ინტერნეტს ვერ ყიდულობს ოჯახები. და კომპიუტერები ვერ გადაეცით და ინტერნეტი ვერ შეუძინეთ ბავშვებს. უკვე წელწად ნახევარზე მეტია. და ვერც სტუდენტებს სხვათა შორის. ახლა ესე იგი აუდიტის ანგარიში არის ასეთი ჩანაწერი 2019 წელს განხორციელებული ცვლილებებით ყველა იერარქიულ საფეხურზე მყოფ მასწავლებლებს უვადოდ ენიჭება სტატუსი, რაც თავის მხრივ მასწავლებლისათვის ნაკლები მოტივაციაა შემდგომი განვითარების მიზნით საკუთარი ინიციატივით განახორციელოს დამატებითი აქტივობები. აღნიშნულმა შესაძლოა შეაფერხოს მასწავლებლების პროფესიული განვითარების პროცესი. ეს არის ხალხნო ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი. მე მინდა უფროსი წამყვანი და მენტორი მასწავლებლების ყურადღება მივაქციო ამ ჩანაწერს. აუდიტის ანგარიში ეს ჩანაწერი იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ საკანონმდებლო სივრცეში გაჩნდება მინისტრის რომელიმე ბრძანებაში ან ეხლა რომ მიიღებენ რეგულირების წესს, ან შეიძლება ცვლილება შეიტანოს აქვე და ჩაიწერება სტატუსის ჩამორთმევის ნორმები. აი ეს პირდაპირ ჩაწერილია. რომ ესო არ წაახალისებსო და გამოიწვევსო იმას და როგორც მიანიჭებთ ისევე წაართვითო. ეხლა ტრენინგ მოდულებზია შემდეგი პარაგრაფია ცენტრის მიერ განხორციელებული ტრენინგების ადმინისტრირების ნაკლოვანებები, უამრავი ნაკლოვანება აქვს ასე ვთქვათ ჩამოწერილი და აქ არის ჩამონათვალი მიმდინარე ტრენინგ მოდულების შინაარსის განსაზღვრა უნდა ხორციელდებოდეს შემდეგი ფაქტორების გათვალისწინებით მიმდინარე რეფორმების პრიორიტეტი. ეხლა მე ვცვამ კითხვას, რეფორმის კონცეფცია სად არის? გეგმა სად არის რეფორმის? მისი რეალიზაციის გზები სად არის? მე ასეთი დოკუმენტი არ მინახავს და არც არავის არ უნახავს. შემდეგ ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის ხელშეწყობა. სად ინერგება რო სასწავლო გეგმა? სასწავლო გეგმა არ ინერგება არც ერთ სკოლაში და სადაც ხელოვნურად ნერგავთ, იქაც ვერ ერთი ქაოსი შეიტანეთ და მეტი არაფერი.
შემდეგ 2017-2019 წლებში ტრენინგებში მონაწილეობა მიიღო 43265 მასწავლებელმა. აქ არ შედის ფსიქოლოგები, ბიბლიოთეკარი, მოწვეული მასწავლებლები და ასე შემდეგ. ესე იგი, მე როგორც გითხარით, თავარი ყურადღებაოთ გადატანილი, თავარი აქცენტი აი იმ თქვენი უფროსი მასწავლებლებისათვის 20 საათი, წამყვანებისათვის 12 საათი და 6 საათი მენტორებისათვის. აი იმაზეა ლაპარაკი. თუმცა არ არისო გაწერილი თითოეული დარგისა და საფეხურის მიხედვით სავალდებულო და არჩევითი ტრენინგები მინიმალური პროფესიული სტანდარტის დასაკმაყოფილებლად. შემდეგ აღსანიშნავია ისიც, რომ წამყვანი და მენტორი სტატუსის მქონე მასწავლებლების ტრენინგებისათვის დადგენილი საათები 35%-ით ჩამორჩება საერთაშორისო პრაქტიკის განსაზღვრულ გასაშუალებულ მაჩვენებელს. 2019 წელს სისტემაში არსებულ 17390 29% მასწავლებელს ბოლო 3 წლის განმავლობაში გადამზადების კურსი არ გაუვლია. ერთი მიმართულებით ცალკეული წლების შემთხვევაში სურათი ასეთია, ესე იგი 67% 2015-2017 2017 და 2019-ში 65%. 2019 წელს ქვეყნის მასშტაბით 50 სკოლას არ ყავს ბოლო 3 წლის განმავლობაში არც ერთი გადამზადებული მასწავლებელი, ხოლო რეგიონების მიხედვით მოცემული სურათი აქვთ სტატისტიკა გამოტანილი. ესე იგი და მერე წერენ არსებული მექანიზმების შედეგად ქვეყნის მასშტაბით სკოლის მოსწავლეები არათანაბარ პირობებში იმყოფებიან, რაც აისახება სწავლების ხარისხზე. და ეხლა მე ვსვამ მთავარ კითხვას. ესე ძალიან დიდი დარღვევაა, რომ მოსწავლეები არათანაბარ პირობებში იმყოფებიან. ესეც დიდი დარღვევაა, ეს კონსტიტუციის დარღვევაა, მაგრამ მოსწავლეები არათანაბარ პირობებში მაშინ არ იმყოფებიან 8200 კვალიფიციური გამოცდილი პედაგოგი რო გაუშვით საპენსიო ასაკის და რომ შემოიყვანეთ მათ ადგილზე 61 მეორე მუხლის თანახმად არასპეციალისტი, არაკვალიფიციური დიპლომით რომ მასწავლებელი არ არის ისეთი ხალხი? ან მასწავლებლები რო გადატვირთეთ და მიეცით 35 ზოგს 16 საათი აქვს და სამ სკოლაში დარბიან? ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი აქ, რომელსაც გვერდს ვერაულით. მსურველი მასწავლებლების 46% ვერ რეგისტრირდება ტრენინგებზე არასაკმარისი ადგილების გამო. და კიდევ მეორე რიცხვია 59% ასახელებენ 59% მასწავლებლების 59% გამოკითხული მასწავლებლების 59% თulis რომ ცენტრის მიერ ჩატარებული ტრენინგები ნაწილობრივ აკმაყოფილებს მათ საჭიროებებს და რამდენი მასწავლებელი გამოკითხა აუდიტმა 62000 მასწავლებლიდან 115 და აქედან გამოიყვანა ეს სავალალო ციფრები. ჯერ ერთი მე ვამბობ რომ ეს 46% და 59% გაყალბებულია, უნდა იყოს 99 და 99%. რატომ იცით? ეს და თუგით მე არ შემხვედრია მასწავლებელი, რომელიც კმაყოფილი იყოს ტრენინგები და ან ტრენინგება რაიმე მისცა. და ვინც არის ასეთი, აი ის 0.1%. თუგით 46 და 59% იყოს. ეს პროცენტები თითქმის ნახევარი არ მიგანიშნებთ იმაზე, რომ საერთოდ ეს ამ სქემამ განიცადოს რეორგანიზაცია, საერთოდ სისტემამ და სქემამ გაუქმება? ცენტრს მერე წერენ, არა აქვს შემუშავებული მასწავლებელთა გადამზადების ეტაპობრივი და თანმიმდევრული გეგმა, ბოლო 3 წლის განმავლობაში ქვეყანაში მასწავლებელთა რაოდენობა საშუალოდ 63000 შეადგენდა და ცენტრი კი ყოველწლიურად გადაამზადებდა საშუალოდ 23000 მასწავლებელს. და მე აქვე მინდა და დასკვნაში წერენო დაბალი საგამოსტო კომპეტენციის ხო და ვერ გადაამზადებდა და მე ვკითხულობ ამას, რატომ აქვს მონოპოლია მხოლოდ ცენტრს? რატომ არ არის ეს ფუნქციები გადანაწილებელი უნივერსიტეტებზე? ამაზე კარგად უნივერსიტეტი ვერ გადაამზადებდა? რატომ არ არის გადანაწილებული არასამთავრობო ორგანიზაციებზე? ბოლო 1 წელია მიიღეს ეს და მაინც არ ახორციელებენ. მაინც ცენტრია ერთადერთი ორგანიზაცია, სადაც ხდება გადამზადება. და ეს ბედოვლათი სახელმწიფო აუდიტი არ უწევს ამას მკვეთრად და იმად გამოხატულად, რომ აიკრძალოს ეს.
შემდეგ წერენ, რომ პროფესიული უნარების გამოცდის ფარგლებში კომპეტენციის დამადასტურებელი მინიმალური ზღვარია. პროფესიული უნარებში იმ პროგრამით საერთოდ არ უნდა მიმდინარეობდეს გამოცდა და იმ მოცულობით, რა მოცულობითაც მიდის. ელემენტარულ დონეზე უნდა იყოს პროგრამა, მეტი არ მოეთხოვება მასწავლებას, ამის თქმის უფლებას მაძლევს მე ფსიქოლოგიის ინსტიტუტის დასკვნა, რომელიც თავის დროზე მიწერეს მთავრობას და არაერთი ჩვენი ქვეყნის ცნობილი ფსიქოლოგის, ასე ვთქვათ, წერილობითი თუ ზეპირსიტყვიერი გამოსვლები. შემდეგ ბოლო თავი არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემის ადმინისტრირება და აქ სქემის მიზნები ახლა მე ვერ მოვასწრებ, თუ მოვასწრებ შემდეგ ვიტყვი, წავიკითხავ, მაგრამ კვალიფიციური კადრების მოზიდვა არ ხდებაო, დიახ, მეც ამას რამდენი ხანია ვამბობ და სქემის მიზანია აქ ჩამოთვლილი და სქემის მიზანი არ არის შესრულებელი. და შემდეგ ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება ერთ ძალიან მნიშვნელოვან ციტატას. ასეც ესე იგი 2138 მასწავლებლობის მაძიებელი არის დღესდღეობით დაფიქსირებული, აქედან 85% არის პედაგოგები, რომლებსაც არ ჰქონდათ სტატუსი მინიჭებული და მე მიკავშირდება მაგალითად ამ წერენ პირადში რა ისეთი მასწავლებლები, რომლებსაც 20, 25 და 30 წლის სტაჟი აქვს და არ ვიცი, რაღაცა მიზეზების გამო პედაგოგიური სტაჟის მქონე პედაგოგები გადაიყვანეს მაძიებლებად. და ესე იგი, როგორც ვთქვით, 2019 წელს 8200 მასწავლებელი გაუშვეს სისტემიდან და აქედან მაძიებლის პროგრამით მხოლოდ 26% შეავსებს ამ ვაკანსიას. ეს არის აუდიტის, ასე ვთქვათ, სტატისტიკა და მე ვამბობ 74% შეიქმნას დეფიციტი, ხო? და 2 წელი უნდა მიიღოს მასწავლებლობის მაძიებელმა განათლება 2016-2020 წლების მონაცემებზე დაყრდნობით. სისტემიდან გასული მასწავლებლების ჩანაცვლებას მხოლოდ მაძიებლობის პროგრამით დასჭირდება 4 წელი. ესეც არის, ასე ვთქვათ, მიგნება აუდიტის და აქედან ჩემი დასკვნა. სქემის მთავარი ნაწილი პროფესიაში შესვლა არ მუშაობს. რატომ? იკითხავთ თქვენ, იმიტომ რომ არ მუშაობს მასწავლებლის მომზადების პროცესი. უმაღლეს სასწავლებლებში არ მუშაობს არც ერთ საგანში 300 კრედიტიანი და არც 60 კრედიტიანი პროგრამა მუშაობს მხოლოდ დაწყებითი კლასებისათვის. პირველი, მეოთხე კლასის, ისიც შეზღუდული ფორმით. და რომც მუშაობდეს უმაღლესი სასწავლებლები კონვეიერული წესით, რომ უშვებდეს ამ მასწავლებლებს, მაინც ვერ მიიზიდავენ კადრებს, იმიტომ რომ პედაგოგის პროფესია ჩვენ ქვეყანაში არ არის პრესტიჟული. პრესტიჟული რო გახდეს, რა უნდა იყოს? ხელფასი უნდა ქონდეს მნიშვნელოვანი. და არა ის კაპიკები, რაც აქვთ, უნდა ქონდეთ მინიმუმ 3000 ლარი ხელფასი. ფინეთს რო ბაძავთ და სხვა ქვეყნებს, აი ასეთი ხელფასები აქვთ მათ და ასე გახადეს პრესტიჟული, ასე ვთქვათ, პედაგოგის პროფესია. ანგარიში აღნიშნულია შეფასების პროცესის მონიტორინგის ნაკლოვანებები და მასწავლებელთა შეფასება არ არის ობიექტური და გამჭვირვალეო. აი ეს არის. და კიდევ რას წერენ? 2010 წელსო მაძიებლობის პროგრამა მუშაობდაო, რომელსაც ახორციელებს ცენტრიო და 2019 წელს აღნიშნული პროგრამის პირველი ვერსია გაუქმებულად გამოცხადდა და დამტკიცდა ახალი მასწავლებლობის მაძიებლობის ერთ-ერთი გზა მასწავლებლობის უფლების არ მქონე პირმა მოიპოვა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მასწავლებლად მუშაობის დაწყების უფლება. ესე იგი, აი ნახეთ, აი 61 მეორე მუხლი, ნახეთ როგორ მსუბუქად აქვთ ეს კონსტიტუციის დარღვევა, ეს უმაღლესი განათლების კანონის დარღვევა, ეს ზოგადი განათლების კანონის დარღვევა, ეს საერთაშორისო ნორმების, პაქტების და აქტების დარღვევა, ყველაფერი როგორ აქვს გვერდის ავლით და ამბობს რომ მსუბუქად და მე ვამბობ რომ ეს არის მსუბუქი შეფასება, თითქმის არანაირ შეფასებას არ აძლევს, ეს არის საფუძველი იმისა, რომ ეს სქემა გაუქმდეს.
და შემდეგ ლაპარაკია თუ მონიტორინგი ჩაატარაო და არაეფექტურიაო მასწავლებლის სახლის მონიტორინგი ჩატარებულიო და საფუძველზე ცენს არ გაუწია რეკომენდაციები ისეთ საკითხებზე რომლებიც მიზნად ისახავს პროცესის გაუმჯობესებას და სრულყოფას მე თითქოს გაუმჯობესაო და მაინც 61%-ზეო და აი დასკვნებში რას წერენ იცით რაც არსებულ მექანიზმების პირობებში ზრდის პროცესის არაეფექტიანად წარმართვის რისკებს არაეფექტიანი კი არა აუდიტს მოუწოდებ მე აქ უნდა თქვას რომ სასწავლო პროცესის ჩაშლას იწევს ეს სქემა ანუ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეფექტიანობის აუდიტი კი არა მასწავლებლობის სქემამ ჩაშალა ასე ვთქვათ სასწავლო პროცესი ეხლა დასკვნას მაგათი დასკვნები მე გავარჩიე სამწუხაროდ არის ვერ მასწრებ, მაგრამ მასწავლებელთა პროფესიული განვითარება არ არის მხარდაჭერილი შესაბამისი აქტივობებით, რაც სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს მასწავლებლის კვალიფიკაციის ამაღლებას, ეს უწერია დასკვნაში. ამრიგად, მასწავლებლის პროფესიული განვითარება თითქმის არ ხდება, აქედან გამომდინარე, მასწავლებლის კვალიფიკაცია არ მაღლდება, ვერ ხერხდება მასწავლებლის მთლიანი კონტინგენტის სრულად გადამზადება, არ არის შემუშავებული მასწავლებელთა გადამზადების ეტაპობრივი და თანმიმდევრული გეგმა, არ ხდება ფინანსური რესურსების პროდუქტიულად განკარგვა, არ არის განსაზღვრული სავალდებულო და არჩევითი ტრენინგ მოდულები, მე-6 სქემის მიზნები არ არის მიღწეული, მე-7 არ არის შემუშავებული სქემის მისაღწევი მიზნების სისტემატიზირებული დოკუმენტი, მე-8 ინდიკატორები ვერ უზრუნველყოფს მიზნების შესრულების შეფასებას, აქედან გამომდინარე არ ხდება მიზნების მისაღწევები აქტივობების დროული დაგეგმა და განხორციელება, მე-10 მასწავლებლის წინსვლის სტიმულირება ვერ ხერხდება სქემის მექანიზმებით, მე-11 სამინისტრო და ცენტრს არ აქვთ შემუშავებული სამოქმედო გეგმა სისტემიდან გასული მასწავლებლების ახალი კვალიფიციური კადრების ჩასანაცვლებად, მე-12 რაც იწვევს სასკოლო განათლების სისტემაში პროცესის ჩასვლას, განათლების ხარისხის ვარდნას, დაცემას, ანგარიში კი უწერიათ, როგორც გითხარით, რაც არსებული მექანიზმების პირობებში ზრდის პროცესის არაეფექტურად წარმართვის სქემას. არაეფექტურად კი არა, სასწავლო პროცესია ჩაშლილი. და შემდეგ მე-14 სქემის აქტივობების 40%-ს ვერ ასრულებდნენ მასწავლებლები, იმიტომ რომ არანორმირებული დროში არაგონივრულად გაწერილი იყო აქტივობები, არ არის საჭირო, ესე იგი, სავალდებულო იყოს ტრენინგები ყოველწლიურად, აი მე ვამბობ 20 საათი, 12 საათი და 6 საათი, შეიძლება იყოს სხვადასხვა ასე ვთქვათ ვარიანტები 3 წელი, 5 წელი, 7 წელი, მე-16 მასწავლებლის კვალიფიკაციის დამადასტურებელი მინიმალური საგამოცდო ბარიერი 30% მნიშვნელოვნად ჩამორჩება, როგორც კი საერთაშორისო პრაქტიკას, რომლის მიხედვით 70%-ია, აქ მხედველობაში არიღებენ იმას, რომ საზღვარგარეთ მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდების ტესტების კრებულები წლებით ადრეა დაბეჭდილი, მე-18 პროფესიული უნარების დამადასტურებელ გამოცდებში გადასალახი მინიმალური ზღვარი არ არის განსაზღვრული, მე-19 პროფესიულ უნარებში ამ პროგრამით არ უნდა იყოს გამოცდები და აქაც ტესტების კრებულები წინასწარ უნდა იყოს დაბეჭდილი, მე-20 მიუხედავად მასწავლებლების მიერ გამოცდებზე მიღებული დაბალი შედეგებისა, იზრდება იმ მასწავლებლების რიცხვი, რომლებმაც მომდევნო კარიერულ საფეხურზე გადაინაცვლეს და შემდეგ რა ხომ საჭიროა სათანადო დასკვნა და რეკომენდაცია მთავრობისათვის, რომ სქემა გაუქმდეს. აუდიტის ანგარიშის დასკვნიდან გამომდინარე, სამინისტრო უნდა მოამზადოს წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე, უნდა გაუქმდეს სქემა, გამოცხადდეს. დამაცადეთ